მოდით საჯარო გაშლა ვნახოთ სახელწოდებით რაღაც თქვენი მიზანი ჩაიფიქრეთ და რამდენად ახლოს ხართ თქვენს მიზანთან. და მნიშვნელოვანია ჩვენს მიზანთან ახლოს ყოფნა და რამდენად ახლოს ხართ თქვენს მიზანთან ამ კონკრეტულ მომენტში. სამწუხაროდ რაღაცები რაც დასრულებულია და რაც ძალიან დიდ სირთულეში არის ის, რომ განულებულშია ეს თქვენი მიზანშედეგობრივობა ამ წამს და აი ნამდვილად ვერ დადგება დღის წესრიგში დღეს და ხვალ ეს მიზანი, აი ნამდვილად ვერ მოვა ეს მიზანი დღეს და ხვალ, მაგრამ დიდი შრომის და ლოდინის და რაღაცა დისციპლინის მიუხედავად ყოველდღიურად ნელ-ნელა შეიძლება რომ ეს მიზანი შედგეს, ისიც ნელ-ნელა, ისიც 50-50-ზე სამომავლოდ, ჯერჯერობით ამ ეტაპისთვის ცოტა შორეულად ხართ თქვენს მიზანთან და ნამდვილად არ ხართ ძალიან ახლოს, რადგან ხო ეს ენერგია მაინც ამას აქვს, რომ თითქოს მაინც მოლოდინის რეჟიმში უნდა იყოთ, თითქოს მიზერულია იმისთვის, რაც ხდება ეხლა ამ სიტუაციაში, რომ რაღაცები ისე განხორციელდეს, როგორც თქვენ გინდათ და რაღაცებს სჭირდება დრო. მადლობა ყურადღებისთვის.